მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, მე ნინო ვარნებიერიძე და დღესაც როგორც ყოველთვის საინტერესო თემებზე სასაუბროთ შევიკრიბეთ ჩვენს გადაცემაში, რომელიც მომზადებულია ამჯერად ნედის პროექტის ფარგლებში ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან თანამშრომლობით. Ამ პროექტის მეშვეობით ქალაქში არსებულ ყველა მნიშვნელოვან საკითხზე ვსაუბრობ, ყველაზე მნიშვნელოვანზე და ამასთანავე პრობლემატურზე. დღეისათვის კი შევარჩიეთ თემა, რომელიც ეხება რიონის პირად დასახლებას, სადაც ავარიულ ვითარებაში არსებობს სახლები, რომელშიდაც ცხოვრობენ ადამიანები ჯერ კიდევ და რომელთა სიცოცხლესაც საფრთხე ემუქრება და ქალაქისთვის მნიშვნელოვანი ეს შენობა ნაგებობები ძალიან დიდი საფრთხის წინაშეა. ჩვენი სტუმრები გადაცემაში დღეს არიან მერაბ კეზევაძე, ქუთაისის ცენტრალური არქივის დირექტორი, ისტორიკოსი და ეგუჯა თავბერიძე, მწერალი. აქვე დავწერ, რომ თვითმართველობიდან ჩვენ შევეცადეთ მოგვეყვანა დღეს გადაცემაში სტუმრად ნებისმიერი, ვისაც შეეძლო ამ თემაზე საუბარი, თუმცა თავი შეიკავეს. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ გვესტუმრე. ქრისტიანგან ბრავას დაესწარი. მანამ სანამ ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებდეთ, მოდით ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ეკა შალამბერიძემ მოგვიმზადა, სწორედ ამ დასახლებიდან და კონკრეტულად როგორ ცხოვრობს ახლა იქ ხალხი. ეს რიონის პირა დასახლება, სადაც დღეს დილით ერთ-ერთი ავარიული სახლის საცხოვრებელი ნაწილი ჩამოიშალა. წლების განმავლობაში რიონის პირა დასახლების რეაბილიტაციის მასშტაბური პროექტი არაერთხელ დაანონსდა, თუმცა როგორ გამოიყურება ქალაქის ერთ-ერთი მთავარი ისტორიული ნაწილი, ამას ჩვენი კადრებით კიდევ ერთხელ ნახავთ. ისტორიული უბნის ავარიული იერსახე ჩვენი მაყურებლისთვის კარგად ნაცნობია. დაბზარული კედლები, ჩამოშლილი ფასადი, სიძველისგან დაზიანებული ფანჯრები. ეს მხოლოდ ნაწილია იმ ჩამონათვალისა, რაც რიონის პირა სახლების კონტექსში შეიძლება ითქვას. ისტორიული იერსახის შეუსაბამო რეალობა ამ ყველაფერთან ერთად ხელოვნურ ნაგავსაყრელად ქცეული ადგილებიცაა. მათ შორის ერთ-ერთი საცხოვრებელი სახლის აივანი და სათავსო ოთახი დღეს ჩამოინგრა. ნგრევის დროს ოჯახში რამდენიმე წევრი ყოფებოდა საბედნიეროდ არავინ დაშავებულა. ისინი ფაქტზე მხოლოდ კამერის მიღმა გვესაუბრებიან, რადგან ამბობენ, რომ რაიმის შეცვლის მოლოდინი აღარ აქვთ. ინტერვიუზე მხოლოდ მეზობლად მცხოვრები ასაკოვანი ბებოქვთან ხდება. რამდენი წელია რა ცხოვრობთ ამ დასახლებაში? ხო, ნახევარი საუკუნე. ხო, 70-ში ჩამოვედი, ცოტა 79 იყო. ასე ავარიული არ ყოფილა. უკეთესე ის იყო. მაგრამ ახლა გავიდა ამდენი ხანი და თავისთავად ახლა ასე ინგრევა ყველაფერი. რომ დაანონსდა რეაბილიტაცია, რა ინფორმაცია გაქვთ ახლა? წლების წინ დაანონსდა აქ რეაბილიტაცია. მაშინ ხო, ყოველ წელიწად ველოდებოდით, ნაგერ იქნება, ნაგერ დაინგრევა და ახლა ახალი ბინები იქნება რამე და ახლა ჯერჯერობით ამ წელიწადში არაფერი არ ისმის. რატო შეცდა თუ გაქვთ ინფორმაცია? რა ვიცი, რა ვიცი, ვერ გეტყვი. ზოგჯერ იძახიან, ფული არ არისო. საშიშროება რამდენად არის დიდი ქალბატონი? საშიშროება არის, ახლა ზედა მხარეს ხოს ინგრევა და მოდის. გასულ წლებში იყო დიდი ქვები და დაგორდა და ხეები ამასე რა კიდე მოითხარა დიდი ხეები ზედა მხარე და ხო, საშიშროება დახრულია სულ წყლისგან. წყლები გვიდგას მთელ იმაზე. ზედა მხარე ახლა გორისკენ ნიქაური წყლები და ეს ნაწვიმარი წყლები და ისინი სულ ჩვენ გვადგი გვარგას. რა სიტყოდ, რა არის ადგილობრივების სურვილი ამ შემთხვევაში? მე მაგალითად რანერ ბინაში ვცხოვრობ, აგედე ის ბინა კიდე აღარ ცხოვრობს ეგან. ასე ბევრი ის არის ავარიული ბინები ძალიან. ვითხოვთ, რომ მართლა წეღანა ფიქრობდი, მაინც და მაინც უნდა დაგვემართოს რამე ხალხს და დაგვეცეს ხოქვები და ისინი, რომ მოხვდეს მიწის ქვეშკო. ძალიან ის მეშინია. უმეტესობას გვინდა გასახლება, უმეტესობას. თემაზე ადგილობრივ თვითმართველობაში წერილობითი კომენტარი გააკეთეს და თქვეს, რომ პროცესში ჩართულია ყველა სამსახური და მერია დაზარალებული პირების ქირით უზრუნველყოფას მოახდენს.
საინტერესოა ძალიან ამ თემაზე საუბარი, მით უმეტეს ნებისმიერი ქუთაისელი, რომელიც ერკვევა რამდენად მნიშვნელოვანია ქალაქისთვის ისტორიულად გამორჩეული ადგილები, სწორედ ეს არის ხშირად, როდესაც ვამბობ სავიზიტო ბარათი ნებისმიერი ქალაქისთვის. მისი აღდგენა არამხოლოდ ტურიზმს შეუწყობს ხელს, არამედ ქალაქს თავის იერსახეს დაუბრუნებს. მაგრამ საერთოდ რომ ვისაუბროთ ამ რიონის პირა დასახლებაზე, თქვენ ადამიანები, ვინც ძალიან კარგად ეკვევით ამ თემებში, რამდენად მნიშვნელოვანი საკითხია აღდგენა, ინგრევა ეს სახლები, მაგრამ მათი რეაბილიტირების პროცესი რამდენად აუცილებელია ქალაქისთვის და რამდენად მომგებიანი იქნება. ბატონო მერა. უპირველეს ყოვლისა ვიტყვი, რომ რაც ჩვენ სიუჟეტი ვნახეთ ახლა, ადამიანი, რომელიც ცხოვრობს სახლში, რომელიც შეიძლება ნებისმიერ წუთში დაინგრეს და მის სიცოცხლეს საფრთხე შეუქმნას, ყველაზე ცუდი ეს არის. ამ სახლება რამდენჯერმე შეიცვალეს მფლობელი. თავდაპირველი მფლობელები მათი, რა თქმა უნდა, თითქმის არც ერთ სახლეს აღარ არის, იმიტომ კი არა, უბრალოდ გარდაიცვალნენ. ზოგი ეს სახლი თავისუფლად მუნიციპალური იქნა, ზოგი გაყიდული იქნა და ასე შემდეგ. ეს არის ქალაქში ერთ-ერთი გამორჩეული უბანი. ისე ისტორიის მხრივ რომ დავიწყოთ, აი ეს უბანი ძალიან აქტიურად და ეს სახლები როდიდან არის მოხსენიებული და რა თქმა მიმართზე? მას შემდეგ უბნის გაშენება, რასაც დღეს ვეძახით ჩვენ უბანი ჩაჭვის ხიდიდან წითელ ხიდამდე, ეს უბანი უკავშირდება იმ გზის გაკეთებას, რომელიც დღეს თავისუფლა კონსტანტინე ქუჩის სახელით არის ცნობილი. უფრო ადრე მას სხვა სახელი ჰქვია, ძირითადად ფერმის ქუჩის სახელით იყო ცნობილი ძველ პერიოდში, ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში რიონის ქუჩის სახელით იყო ცნობილი. და ეს ყველაფერი უკავშირდება 1862 წლებში ამ სანაპირო ქუჩის გაჭრას. მანამდე გზა, რომელიც დღევანდელი ჭომის მიმართულებით და შემდეგ უკვე ზევით რაჭისა და ლეჩხუმის მიმართულებით წავიდოდა, არსებობდა, მაგრამ გაცილებით უფრო ვერტიკალურად მაღლა. ეს იყო სადღაც, წარმოვიდგინოთ, 1-20 მეტრით, 20-25 მეტრის სიმაღლეზე გაყვანილი ვიწრო ბილიკი, რომელიც ბევრ ადგილზე ქვის კიბეებით უკავშირდებოდა ჯაჭვის ხიდთან ჩასასვლელს. ჯაჭვის ხიდი ერთ-ერთი უძველესი შემორჩენილია, რამდენიმე დიახ, შემორჩენილია რამდენიმე ასეთი ქვა ქუჩაკები, ასე რომ ვთქვით, ჯერ კიდევ 1860-62 წლებში გადაწყდა, რომ ამ გზის გამოყენება უკვე აღარ შეიძლებოდა და გააკეთა ფაქტობრივად ახალი სანაპირო ქუჩა, რომელიც კიდევ ამბობ, პირველი მცდელობა ამ ქუჩის გაკეთების 1850-იანი წლების დასაწყისში იყო, 40-იანი წლების ბოლოს, როდესაც ქუთაისში გადაწყდა ფერმის დიდებული ბაღის, დღეს რომ ბოტანიკური ბაღია, მისი გაშენება. გზასთან მისასვლელი შესაბამის გზა ფაქტობრივად არ არსებობდა. კიდევ ერთ საკითხი, გზას ყოველთვის აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა და 1860-იანი წლებისათვის მოხდა ისე, რომ დინარე რიონზე არსებული ჯაჭვის ხიდი ფაქტობრივად სტრატეგიული მნიშვნელობით, ან ჯარების გადასაყვანად პრაქტიკულად უვარგისი იყო. ასევე უვარგისი იყო უკვე თეთრი ხიდი, რომელიც სულ რაღაც 10 წელს აგებული იყო, მაგრამ ის იყო მოგახსენებათ ხის კონსტრუქციის და 10 წელმა და რიონის კაცმა კლიმატმა, ქუთაისის და რიონის კაცმა კლიმატმა და ერთმა დიდმა წყალდიდობამ ისე დააზიანა, რომ უვარგისი გახდა და დაიგეგმა ახალი თანამედროვე ხიდის აგება. ეს იყო დღევანდელი წითელი ხიდი, რომელიც 1850 წელს, ზუსტად 1860 წლის ხდება 17 მაისს, გაიხსნა. ამ ხიდის გაკეთებამ ორი მნიშვნელოვანი რამ შეძინა ქალაქს. ერთი, რომ ხიდის პრობლემა მოიხსნა დიდი ხნის განმავლობაში, შეიქმნა ისეთი ძვირფასი ქუჩა, ცენტრალური ქუჩა, როგორც დღევანდელი ფალიაშვილის ქუჩა, რომელიც თავდაპირველად ხიდის, რადგან ხიდს უკავშირდებოდა ეს ქუჩა, თავდაპირველად
ხიდის ქუჩის სახელწოდებით იწოდებოდა, შემდეგ მიხაილოვის ქუჩა ეწოდა, მიხეილის ქუჩა უფრო სწორად, და დაიწყო ამ ხიდის, ასე რომ ვთქვათ, დასავლეთით წეღან ნახსენები გზის გაკეთება, რომელიც უკვე მაშინდელ ყველა სტანდარტს აკმაყოფილებდა. ანუ გზის გაკეთება ლოგიკურად უკვე საშუალებას იძლევა მოსახლეობის განაშენიანებას. კი ბატონო, აი ზუსტად სანაპირო გაჩნდა. თორემ თუ გაიხსენებ თქვენ ნიკო ნიკოლაძის მოგონებებს, როგორი გასავლელი იყო ამ ხეობაში, რიონის ჩურღმულებში გადახედვა შიშის სასცემ და ადამიანსო და სპეციალურად გაწვდილი სახედრები და ცხენები ყავდათ, რომ როგორმენაირად ამ ვიწრო მილიგზე, ვიწრო ქუჩაზე გაეარათ და იგივე სამბობდა გამბა ცნობილი მოგზაური, რომელიც 1822 წელს იყო ქუთაისში, რომ გუბერნატორის სახლამდე, გუბერნატორს ეძახის ეს ის მაშინდელი იმერეთის დროებით მართვეს, რომლის რეზიდენციაც დღევანდელი ქვედაწმინდა გიორგის ეკლესიას მომეძახეთ, მის ეზოში მდებარეობდა იმერეთის მმართველთა სახლი. მოგდეთ, ძალიან ძნელად სავალი გზა გახდათ. გაკეთდა ეს ხიდი, გაჩნდა ფართობი, რომელიც ქალაქს საკუთრებას შეადგენდა და ქალაქმა თანდათან დაიწყო ამ ფართის გაცემა სამოსახლოდ. 1872 წელს, 72 სატომბო, ჩვენ ამ წლის უკვე ქალაქის ზოგიერთ უბნის განაშენიანების გეგმა გვაქვს, კვატლების მიხედვით, აქ უკვე რამდენიმე სახლს დაეთვლის, სადღაც 10-მდე სახლი დაეთვლება. მაგრამ რამდენჯერმე მოხდა აქ უბედური შემთხვევა, ან ხანძარი გაჩნდა ერთი ორჯერა, როგორც მახსოვს, და რაღაც სახლების ნაწილი განადგურდა. მეომობ რიონის მარჯვენა მხარეს, უფრო კარგი ბედიეწია რიონის მარცხენა მხარეს, ანუ დღევანდელი ლერმონტოვის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიას. და საერთოდ უნდა ვთქვათ, რომ ეს ჯაჭვის ხიდიდან წითელ ხიდამდე დადასტურებულად შემიძლია გითხრათ, რომ არსებობდა, ასე რომ ვთქვათ, სანაპირო ქუჩა. კლასიკური გაგებით შეიძლება ის ყველა იმ მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებდა, მაგრამ ქალაქის მოსახლეობისაც დიდჩვევას წარმოადგენდა. და არის ასეთი თვითონ დიუბუას ჩანაწერები და მგებულობთ, რომ დღევანდელი წითელი ხიდის ადგილზე 30-იან წლებში ჯერ კიდევ შემორჩენილი იყო ძველი ხიდი შედარებით დაბაზე, რაზეთაც ახლა დღევანდელი წითელი ხიდის კონსტრუქცია დგას, ლითონის ფერმა. და დიუბუა ხაზგასმით ამბობს, ესო იმიტომ იყო კარგი, 35 ნომრით აქვს თუ აღწდები ეს ხიდი დანომრული, რომ არ იყო კლდეზე ასვლა საჭირო, სანაპირო შეიძლებოდა და გაყოლოდიო. ესე იგი მოხდებოდა რა რიონის მარჯვენა მხარეზე უკვე, აი შემდეგ დროინდელ სევასტოპოლის ქუჩას, დღევანდელი ასათიანისა და დავითა კონსტანტინე ქუჩების მიმართულებით მარჯვნივ თუ მარცხნივ თუ მარჯვნივ შეგეძლო წასვლა. ეს დიდი საკითხი გადაწყდა. კიდევ ამბობ, როცა წითელი ხიდი გააკეთა, ყველა ეს საკითხი მოიხსნა. და მოსახლეობას მოშენება განსაკუთრებით აქტიურად ხდება მარცხენა სანაპიროზე, ანუ ლერმონტოვის ქუჩა და მისი მიმდებარე ტერიტორია. დაახლოებით 20-მდე ფოტო იქნება შემონახული 19 საუკუნის, 20 საუკუნის დასაწყისის. და ღიაბარათები, ფოტო ღიაბარათები რომ იყო, რომ ნახოთ, აი როგორი აივნიანი სახლები სანაპიროზე. ერთ-ერთ ულამაზეს უბანს წარმოადგენდა ფაქტობრივად ქალაქის ცენტრი. აი ეს მიუხედავად იმისა, რომ თითქმის დანგრეულია ეს სახლები. თითქმის დანგრეულია. მაინც აღიქმება და იკითხება, რამდენად ლამაზი და გამორჩეული არქიტექტურის არის. ალბათ სიმართლეს ვიტყვით, რომ ეს სახლები ასეთ მდგომარეობაში არ იქნებოდა რომ არა მოლოდინი ამ სახლების შეკეთებისა. მე ქალაქის ხომ ქალაქისგან ორჯერ გაიელვა ძალიან იმედიანად ამ ამბავმა. ერთხელ 1880-იან წლებში, როცა ბაგრატის ტაძარზე დიდი სამუშაოები მიმდინარეობდა, რომ დაიწყო, ასე რომ ვთქვათ, ქუთაისის არქეოლოგიური შესწავლა 1884 წელს, მაშინ პატივი მქონდა იქ მემუშაოდა, ყოველდღიურ ქალაქის ცხოვრებას აქტიურად ხედავდი და რაღაც საქმის კურსში ვიყავი, დაიწყო ქუთაისის ძველი უბნების აღდგენა. ეს იყო უკავშირდება მაშინ სრულად ახალგაზრდა არქიტექტორ გივი გოგრიჭიანის სახელს, რომელმაც რამდენ უბანი ქალაქში, საფეჩხიის უბანი,
კიდევ ყოფილი სევასტოპოლის ქუჩა, ჟოლებიდან ასე რომ ვთქვა დღევანდელ რუსთაველის ხიდამდე და კიდევ ქალაქში აი თეთრიდან მიმდებარე აბანოს, ყოფილი აბანოს შენობის რესტავრაცია, კონსერვაცია კი არა, აღდგენა, ფაქტობრივად რესტავრაცია მოახერხეს. ამ იმედი გაუჩინა. იმედი გაუჩინა ძალიან. მე მახსოვს, რომ პარალელურად არქივშიც დავდიოდი როგორც მკვლევარი, აი ამ ჯგუფის ისტორიკოსი მკვლევარები დადიოდნენ და ძალიან ინტენსიურად სწავლობდნენ მაშინდელი სევასტოპოლის ქუჩისა და ლერმონტოვის ქუჩების სახლების ისტორიას, რომ აღდგენილი იყო აბაცველის სახლი, მაგრამ გახსოვთ თქვენ შემდეგ როგორ წავიდა მოვლენები, ის ხელისუფლება წავიდა 91 წელს ფაქტობრივად საბჭოთა კავშირი დაიშალა და ამ სახლებისთვის აღარავის აღარ ეცალა. ამის შემდგომ თვალწინები 2018 წელს კიდევ გახმიანდა, რომ ქუთაისის აი დიდი პროექტი გახმიანდა, რომ წითელი ხიდიდან ჯაჭვის ხიდამდე სადღაც მე მგონი თანხაც იყო ნახსენები თავდაპირველად 75 მილიონი, შემდეგ ცოტა ნაკლები თანხა იყო ნახსენები და ყველა იმედით შევცხვიროდით ამას. ეს ფაქტობრივად სახელისუფლებო პროექტი იყო, რომ აი ცენტრალურმა ხელისუფლებამ ეს გაახმიანა, რომ ქუთაის ეს პროექტი ექნება. მე არ ვიცი დეტალები რა მოხდა, მაგრამ ფაქტია თია, რომ ეს პროექტი შეჩერდა. აშკარად შეჩერებულია, აშკარად მასე არ საუბრობენ ხმამ ახლა, მაგრამ მე მგონია, რომ მაინც ალბათ ერთ დღეს დადგება, რომ რა ფორმით ამას სახელმწიფო გააკეთებს, თუ კერძო ინვესტორი გამოჩდება, ეს უბანი ასეთ დღეში აღარ დარჩება. ეს კიდევ ამბობ, ერთ-ერთი ულამაზესი უბანი ქალაქში. ერთ-ერთი ულამაზესი უბანი ქალაქში, სადაც რამდენიმე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია დაფიქსირებული, ის ძველი სახლები. კი ბატონო. ბატონო ელგუჯა, ბოდიში რომ ამდენი გავდინეთ, ხვალ ბულვარში თქვენი წიგნის პრეზენტაცია იქნება, ბულვარი ხო ასეთი სახელწოდება. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც წერალი უფრო სწორედ ამ შემთხვევაში, რომელიც ხშირად ცდილობთ თქვენს ნაწარმოებებში გააცოცხლოთ ქუთაისს. ძველი ქუთაის, ბევრი რამ შეახსენოთ ქუთაისლებს, ვინც არ იცის ასწავლოთ, ან ჩაახედოთ იმ ისტორიის ყველაზე მნიშვნელოვან ფურცლებში, რაც არ არის დასავიწყებელი. ალბათ ამიტომაც ქუთაისის არც ერთი კუთხე არ გამოგიტოვებიათ, შეუსწავლელი არაერთხელ ყოფილხართ ხო არქივსათო მუზეუმებში და ბიბლიოთეკებში, ყველგან დაეცებთ ყველა საინტერესო ამბებს. რამდენად საინტერესო არის ქუთაისის ცხოვრება საერთოდ ისტორიულად და რამდენად მნიშვნელოვანია ისტორიულად აუცილებელი ასეთი ძეგლების, ხო, შეგვიძლია ვთქვათ, თუნდაც ამ დასახლებაზე შენარჩუნება, მოვლა და პატრონობა. რიონისპირა დასახლება, საერთოდ რიონისპირა დასახლება არის ქუთაისი, ჩვენ ქუთაისი რაც ქვია. თუ ჩვენ გვინდა, რომ უთხრათ ადამიანს, რომ 19 საუკუნეში ვიყავით ევროპული ქალაქი, ევროპული არქიტექტურის ქალაქი, ევროპული სულიერების ქალაქი, ჩვენ უნდა უთხრათ მათ, რომ ქონდა ასეთი. მე რომ სწორი თქვა, რამოდენიმე ფოტოა შემორჩენილი რიონისპირა დასახლების, სადაც ძალიან შთამბეჭდავად ჩანს ის სურათი, როგორი ლამაზი სახლები იყო აქ. ეს იქნება თუ აღდგება და ალბათ მეც მაგაზრისთავო, რომ ოდესღაც ეს მაინც აღდგება, იმიტომ რომ შეუძლებელია დაიკარგოს ის არა მარტო მშვენიერება, ვთქვათ, არქიტექტურულად რა მიღწევები შეძლოთ 19 საუკუნეში. ეს იყო ერთ-ერთი უნიკალური დასახლება. ახლა ბუნებრივია, იქ 19 საუკუნე იყო, 19 საუკუნეში რაც იყო არქიტექტურისთვის დამახასიათებელი, ყველა სიახლეც და ყველა ძველი არქიტექტურაც იყო შემორჩენილი. თუ ეს აღდგება, იქნება ერთ-ერთი უნიკალური ადგილი ქუთაისისთვის, იმიტომ რომ ჩვენ დავანახვებთ უცხოელს, საერთოდ ხო ასეა, რომ ყველა ქალაქი შენდება მდინარის ნაპირზე და მდინარის იქეთა აქეთა ნაპირზე დასახლებები წარმოადგენს ქალაქს. აი ის მხარე, რიონის ის მხარე, მარჯვენა მხარეზეა საუბარი, როგორც მე რა ვთქვა, ჯაჭვის ხიდან წითელ ხიდამდე იყო ერთი გამორჩეული დასახლება 19 საუკუნეში. ამ გამორჩეულ გასახლებაში იყო გამორჩეული სახლები, ცხოვრობდნენ აქ ადამიანები და ჩვენ როცა
დავიწყებ თქვათ საუბარს იმაზე, რომ ჩვენ ვართ თქვათ ნიკო ნიკოლაძის ქალაქი, ჩვენ ვართ ამის ქალაქი, ჩვენ ვართ აკაკი წერეთლის ქალაქი და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა ვთქვათ უცხოელებს, რომ სად იყო მაგალითად ნიკოლაძის ქარვასლა. ჩვენს არ გვეცოდინება, ვერ ვეტყვით. ჩვენ უნდა ვთქვათ ადამიანებს, სად იყო მაგალითად აბაშიძის სახლები. ხო, ამას ვერ ვეტყვით, ჩვენს არ გვეცოდინება. ჩვენ უნდა ვთქვათ ადამიანებს, სად იყო თქვათ ვაჭართა დასახლება და სად იყო დუქნები. აი ძალიან ბევრი დუქნები იყო, ძალიან ბევრი შემთხვევა იყო. აი ქუთაისი არის მერამა, არა მარტო ქარის ქალაქი, არის ხანძრების ქალაქი. ძალიან ხშირად ხდება. ახანძრებსაც ისტორია ქონდა. რა თქმა უნდა, მე ყველას ვეუბნები. ეს არ იყო შემთხვევითი. რამოდენიმე რაღაც ხანძარს შევეხე, მაგრამ ყოველთვის ამბობ, რომ აი ერთ ხანძრები არის ძალიან კარგი. სხვათა ქარის რაღაც კვაჭი კვაჭანტირაძული მომენტებით, როცა სახს აზღვევენ, მე სპეციალურად ხდებოდა. სპეციალურად წავენ, მაგრამ აი ეს დასახლებაც ხო რო ჩთებოდა მდინარის პირას, ჩთებოდა, იმიტომ რომ როხანძარი რო გაჩენილიყო მდინარიდან, ის ადვილი ჩასაგდები იყო. 1897 წელს გაჩნდა ქუთაისში ცეცხლის ქრობელი რაზმი, მანამდე არ არსებობდა და ბუნებრივი ეს დასახლებებიც იყო. მაგრამ აი ეს დასახლება იყო აი სამეფოობის მერე დასახლება და აქ არა მარტო თქვათ ის აბაშიძეები თავადები იყო ვაჭრების დასახლებას და ეს ვაჭრებიც როცა ცხოვრობდნენ აქ ქმნიდნენ იგენი თანამედროვე არქიტექტურას. არქიტექტურას ახასიათებს ერთი რამ, არქიტექტურას არ უნდა შეუზღუდო გასაქანი, ჰორიზონტი არ უნდა შეუზღუდო. თუ ადამიანს აქვს ფული, მე მახსოვს, მე რაღაცას ემახსოვრება თქვათ მაშინ შავმიანის ქუჩა იყო, ახლა ნიუპორტის ქუჩა, ერთმა ადამიანმა სახლი აშენა, წინა ფასადი იყო ჩეულებრივი სტანდარტული კომუნისტური და რაღაც, მაგრამ უკანა იყო უნიკალური არქიტექტურით გაკეთებული, იმიტომ რომ მას არ ვიცეს, არ ვიცეს საშუალება ხო და ეს იყო აქ ცხოვრობდნენ ვაჭრებიც და იმ ვაჭრებს ჰქონდათ საშუალება, რომ გიმოვნება თავისი ეთქვათ და გამოეხატათ იმ ქვაში, იმ აგურში, იმ ხეში და ასე შემდეგ. ეს არის არქიტექტურა და ჩვენ რომ დავდივართ უცხოეთში და ძალიან გვიყვარს ბრიუგე, ეგ ხო ახლა გვიყვარს, რომ აი ბრიუგეში მე 19 საუკუნემ თრიანად არის შენარჩუნებული და რაღაცა და გაგარონიებ კატერით გაგატარებენ ის და გამოგატარებენ. რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა იმით მარტო რომ კი როგორ არა ბაგრატი, გელათი ეგარი, მაგრამ აი ქალაქური ცხოვრება მე-19 საუკუნეში რო ქონდა ძალიან საინტერესო ქალაქური ცხოვრება, გარდა იმისა რომ თქვა ყავდა დიდი ადამიანები, ნიკო და აკაკი და სხვები, ნიკო და აკაკი ვახსენე და კიდევ სხვები იყვნენ. ამათ გარდა რომ ეს იქნებოდა, თქვათ, სახლები, იქ სახლების განაგება როგორ იყო და რაღაც. ეს პროექტი აუცილებლად გაკეთება, თქვათ, დადგება დრო, ან მართლა კერძო ვიღაც გამოჩნდება, ან სახელმწიფო ისე. სახელმწიფოს უპირველესი მნიშვნელობა უნდა იყოს რა. აი თუნდაც აი ძველად რო იყო რაღაც არენდით გაცენ ეს ადგილი და რაღაცას გააკეთებ. აქ უამრავი ტურისტი მოვა. უამრავი ტურისტი მოვა, რომელსაც დააინტერესებს იმ სახლებს. მე რაც მინახავს და ახლა ალბათ ვიტყვით მე რა კონტროლული ძეგლებიც აქ არის, მე რაც მინახავს ფოტოებზე, ეს არის აი რო ყოფილვარ თქვათ იმ ძველ აი მე ყველაზე მეტად თქვა ვერონა თქვი შე, მე ბრიუგე მგონია ყველაზე მეტად 19 საუკუნის ეული ქალაქი ევროპაში. ყველაფერი 19 საუკუნის რო არის, ხო? აი ეს იქნება ჩვენი. მე ვამბობ იგონებენ. ხო, იგონებენ, ხო? იგონებენ და ჩვენ აგერავთ. ამობენ რომ ეს არის თქვა 1 ან 2 საუკუნის წინანდელი, ჩაყავთ ხალხი რაღაც ღაპრების თუ რომანტიზმის რაღაცა თემები. აგერ გვაქვს ჩვენ ეს ღაპრები აღჭდება, ჩვენ გვაქვს რიონი, რიონი არის ქუთაისის, არა მარტო ქუთაისის. საერთოდ ერთი რამ უნდა ეცოდეს ქართველობა. აა მე არ ვლაპარაკობ თქვათ ამი ხელისუფლებას. ქართველობა უნდა ეცოდეს ეს რიონი არის გამორჩეული მდინარე თავისი, არა იმიტომ ახლა სადღეგრძელოში ციან თქმა რომ ის თქვათ ის სათავეს იღებს საქართველოში და თავდება საქართველო. აი მარჩენალი მდინარეა, ძალიან მარჩენალი მდინარეა ტივებით, ამით, იმით, ამას სხვა დანიშნულება ჰქონდა იმ რაჭიდან მომავალს და მე აკაკის ის ფრაზაც ახლა შეიძლება ვინმე პოეტურად ჩათვალოს, მაგრამ აი მე სულ მე ფიქრება იმ ფრაზაზე, რომ აი რიონს თქვა გადახურებს დღეს ქუთაისი ხრიალა რიონს და გაიყურება ზღვისკენ. შეიძლება აი ზღვისკენ თქვა ოდესღაც იმ დროს, ახლა ჩვენ ხო არა ვართ ქუთაისის ხმას, მაგრამ ქუთაისი ხოა ძველ და ძველი და იცის იმან ძველი ქუთაისი როგორი იყო და როგორი იყო აქ თქვა ცხოვრება და რაღაც. ხო და ეს ყველაფერი უნდა იყოს. აი აღწერას რომ დავაკვირდეთ, აკაკი რო ამბობს, აი გორას კი არ ამბობს, თაზეო სასულიერო მთავრობა ცხოვრობს. ჩვენ რასაც დღეს გორას ეძახთ, ხო ის თას ეძახის.
ამით ქმნის იგი დიდებული ქუთაისის პანორამას და მასშტაბს ქმნის დის როგორ აზრის და აი ჩასმული მარგალიტივით არისო ქუთაისო მართლაც რო დააგვირდები სადღაც სტუდენტი ვიყავი აკაკის ეს იგი რა ქვია პუბლიცისტური წელი რო დავიწყე და დავიკითხე და მისმერე დავინახე ქუთაისი როგორ არის თქვა აი ამ თემში ჩასმული და როგორ არის დანახული აღა ჩამოდიოდნენ აქ იმდროინდელი რუსეთის იმპერიიდან ჩამოდიოდნენ უცხოელი არქიტექტორები და ეგენი ხედავდნენ ამ დამოკიდებულებას და ხედავდნენ კიდევ როგორი უნდა ყოფილიყო თქვა ეს მხარე როგორი უნდა ყოფილიყო ის მხარე და როგორ უნდა იყოს საერთოდ განაშენება რომელიც დღეს მე შემიძლია ვთქვა რომ ძალიან ნაკლებად ყურადღება მიქცეულია ან თუ საერთოდ ყურადღება მიქცეულია იმიტომ ჩვენ ვიყავით ძალიან მწვანე ქალაქი ქუთაისი ამბობდნენ რომ ქუთაისი არის წეში სახლი ყველა ეზოში არის წე ახლა იმას ამბობენ რომ ეს ნიშნავს რომ ყველა ეზოს ჰქონდა თავისი ხეხილი და თავისი ბაღი ჰქონდა და ესეც იყო ამ რიონის პირას განაშენებული და დამშენებული ძალიან საინტერესო დასახლები და ძალიან საინტერესო ეზოები ეს ქუთაისური ეზოებით ძალკე შესასწავლი და ძალკე აღსანიშნავია. და როდესაც ძოს ვიხსენებთ ასევე, ასე მგონია რომ ძალიან დიდი რუდუნებით უნდა მოვეპრათ, შევინარჩუნოთ და აღვადგინოთ კარებები, სახლების კარებები ძველი, რომელიც ერთადად მე პირადად ვაკურდები ყოველდღურად საფიჩხის ნებისმიერ ქუჩაზე. როდესაც ადიხარ, რომელი ქუჩაც არ უნდა იყოს კოსტავა, გელათის ქუჩა, თბილისის ქუჩა იმდენი შეგხვდება ისეთი საინტერესო არქიტექტურის ძველი სახლები რომლებიც ფუჭდება. ამასაც დიდი ყურადღება აქვს მისაქცევი ეს კარებები რაღაც შენარჩუნდეს და უფრო ალამაზებს ეს ქუთაის. როგორი უნდა იყოს აღდგენის შემთხვევაში? უნდა იყოს თუ არა გამოკვლეული ვთქვათ ძველი არქიტექტურა მიმსგავსებული მასზე. მე ვნახე ერთ-ერთ გადაცემაში, როდესაც თბილისის ერთ-ერთ იტალიურ ეზოში კიბის აღდგენა უცხოელმა მოხალისემ თავის ხელით დაიწყო, თავისი ნებით იმდენად მოეწონა მოხეული კიბეები და აი ზუსტად იგივე ცდილობდა აღედგინა როგორიც იყო მანამდე. რამდენად მნიშვნელოვანია რომ სწორედ ძველი სახე აუცილებელი პირობა და მოთხოვნა არის რომ ნებისმიერი აღსადგენი ობიექტი იწება ობიექტის ისტორიის შესწავლით. რა წარმოადგენდა ის თავის დროზე? ახლა საბედნიეროდ ნაწილი ამ სახლების პროექტების გადარჩენილია, ძველი გერმანიის ზომის გადარჩენილია. ეს გაამარტივებს საქმეს, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. თუმცა რაღაცა შეიძლება გადავარჩინოთ, ვთქვათ, გარე ფასადი შიგნით სიცოცხლე შეიძლება შეიცვალოს და სხვადასხვა მიეცეს. ამას ვერ გავეცემთ ალბათ, რომ ის თანამედროვეობას მოერგოს, რა თქმა უნდა, თავისუფლებას მას შეიძლება სულ სხვა დანიშნულება ჰქონდა. აი ძველი სახლები, რომელიც ჩვენ ასე მოგვწონს ძალიან უმეტესობა ხომ თავის დროზედაც რამდენიმე დანიშნულებით იყო აგებული. უმეტესობა ამ სახლებისა იყო შემოსავლიანი სახლები. პირველი სართული რო კომერციულ ბიზნესს ემსახურებოდა და მეორე სართულზე ჩვეულებრივ ცხოვრობდნენ. იგივე იმ სანაპიროზე, აი ნახეთ, დავითა კონსტანტინეს ქუჩაზე ამ სახლების უმეტესობა გამოდის ერთსართულიანი ფასადით. ხოლო რიონის მხრიდან უმეტესობა სამსართულიანია. აი რელიეფიც როგორ აქვს გამოყენებული. იქ ახლა სულ სხვა სივრცეების შექმნა შეიძლება და ეს მაშინ კლიმატი, მაშინ მდგომარეობა, მაშინ დინარის შესაძლებლობა რასაც აძლევდათ, ხო? ხელსაყრელ პირობებს აკეთებდნენ მაშინ. კი, ძალიან მაქსიმალურად. თქვენ დაბადებით დინარი 10 ამხელა იყო, ახლა რიონხესთან ხო არის ხო გარში. რიონი იყო ვებერთან. დინარი იყო ჩვეულებრივ დიდი რიონი, დიდი დინარი. აი მინიმალურად რო წარმოვიდგინოთ მისი აი დღეს რომ ახლა დინარი თოვლის ჩამონადნობი ლანქედე რომ მოდით დინარში, აი ალბათ აღმოჩნდებს იქნებოდა სულ. სულ მისი დანადობა და წყალდიდობისას წარმოვიდგინოთ ხანდახან რამდენიმე და თქვა უნდა ის ფიდებზე ამოდიოდა კი აი თეატრი ხიდის აი ეს პირველი ვარიანტი თაღოვანი ხის ხიდი მიუხედავად იმისა ჩვენ საბედნიეროდ ქუთაის ცენტრალურ არქივში დაცულია იმ პირველი ხის ხიდის პროექტი უნიკალური და ალბათ ერთადერთი რომელიც დღეს ჩვენ ფონდებშია დაცული იმ პერიოდის სასვამბოს ეს არის გაკეთებული 1859 წელს პროექტი თვითონ მიუხედავად იმისა რომ რამდენიმე განზომილება არის ნაჩვენები, აი ყველაზე მცირე როცა ჩამონადენი იყო მდინარის წყალდიდობის მაინც რაღაცაში შეცდნენ რომ ვერ წარმოვიდგინეს ახლა 1-2 წლის დაგვირება ამას 1-2 მოდიდების ნახვა არ იყო და ამიტომ გამოვიდა ასე მალე მსხვერპლიდან ეს ხიდი
და რა თქმა უნდა ეს გაითვალისწინებენ შესაბამი სპეციალისტები და კიდევ ეს იქნება ქალაქის ერთ-ერთი საუკეთესო უბანი. განსაკუთრებით ტურისტული თვალსაზრისით. ეს ხომ შუაგული ქუთაისია, ასე რომ ვთქვათ, თავის უზეთაც მიტო მოშენდა ეს ისე სწრაფად. ქალაქის ადმინისტრაციული ცენტრი, როცა უკვე მეცხრამდე საუკუნის ფაქტობრივად 50-იან წლებიდან გახდა დღევანდელი ბულვარის მიმდებარე ტერიტორია, რაც ბადონველუჯამ თავის წინში ასე დოკუმენტალურად წარმოაჩინა, რატომ არის ის სიგნი ძვირფასი, იმიტომ რომ გარდა იქ იმ მხატვრული ლიტერატურისა, დიდი მხატვრული გემოვნებისა, რაც მან ამ ჩადო, ფაქტებია. ფაქტებია, საინტერესო, ისტორიული, დოკუმენტური. ხომ, ხელისგულზეა დადებული მაშინდელი ისტორია, როგორ კეთდებოდა ეს ყველაფერი. Და როგორი საინტერესო სამყარო აქვს ამ ბულვარს ირგვლივ. Და როგორი ისტორია აქვს სამწლების განმავლობაში. ეკლესიები აქვს ადმინისტრაციული შენობები. Ამის შემდეგ ვისაუბროთ ამ თემაზე, დაგებრუნდებით რამოდენიმე წუთში დაგვრჩება. საქმდის საკუთარ ქალაქში. ხუთ ვარსკვლავიანი სასტუმრო ქუთაისი ინ გიწევთ შემდეგ პოზიციებზე. სასტუმროს მიმღები, დასუფთავების დეპარტამენტი, სამზარეულო, ბარ-რესტორანი, უსაფრთხოების და ტექნიკური დეპარტამენტი. ჩვენთან სასიამოვნო სამუშაო გარემო და კონკურენტუნარიანი ანაზღაურება გელოდებათ. გადმოგვიგზავნეთ რეზიუმე შემდეგ მისამართზე. დამატებითი კითხვების შემთხვევაში კი დაგვირეკეთ ნომერზე 577-907-910. ხარისხიანი და ხელმისაწვდომი მედიკამენტების უზრუნველყოფის მიზნით 11 აპრილიდან რეცეპტის გამოწერა მხოლოდ გენერიკული, ანუ საერთაშორისო დასახელებით მოხდება. გენერიკული დასახელება არის ერთი, თუმცა მედიკამენტის სავაჭრო დასახელება ერთმანეთისგან განსხვავდება. მაგალითისთვის, კაპტოპრილი არის მედიკამენტის გენერიკული დასახელება. მისი შეძენა აფთიაქებში სხვადასხვა ბრენდული დასახელებით არის შესაძლებელი. აღნიშნულ მედიკამენტებს ერთმანეთისგან განასხვავებს მწარმოებელი ქვეყანა და ფასი. ცვლილების მიხედვით ექიმი დანიშნულებაში მხოლოდ გენერიკულ დასახელებას მიუთითებს. ფარმაცევტი მომხმარებელს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული გენერიკული მედიკამენტების პოზიტიური სიიდან სამ ყველაზე იაფ მედიკამენტს შესთავაზებს. მოქალაქე კი თავად გადაწყვეტს, რომელი მწარმოებლის და რა ღირებულების მედიკამენტი შეიძინოს. რეფორმის მიზანი მედიკამენტებზე ჯიბიდან გადახდების შემცირება და მაღალხარისხიან მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. დღევანდელი ჩვენი გადაცემა მომზადებულია ნედის პროექტის ფარგლებში, მინდა შეგახსენოთ, ჟურნალისტიკის რესურსცენტრთან თანამშრომლობით. ის ეხება ქალაქში არსებულ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებს და ამჯერად საუბრობთ რიონის პირად დასახლებაზე. ჩვენი სტუმრები გადაცემაში გახავთ მერაბ კეზევაძე, ქუთაისის ცენტრალური არქივის დირექტორი, ისტორიკოსი და ელგუჯა თავბერიძე, მწერალი. ბატონო ელგუჯა, რომ მიუბრუნდეთ ისევ, რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოების წარმომადგენლების ჩართულობა და მათი აქტიურობა ასეთ თემებთან დაკავშირებით. მოთხოვნა, სურვილი, საუბარი, აღწერა, თუნდაც აი თქვენი ნაბიჯი, აი წიგნის გამოცემით, ხო, ბულვარზე, როდესაც მის მნიშვნელობას და აუცილებლობას და ისტორიის მოფრთხილებას სწორედ ასეთი ფორმითაც ახერხებთ. Ну, რა თქმა უნდა, ალბათ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი ადამიანი უნდა ჩაერთოს ამაში, იმიტომ რომ
ქუთაისი ამ ბების ქალაქიც ხო თქვა თქვით ახლა რა ამის ქალაქი ამის ქალაქი და ქუთაისი არის ძალიან ბევრი ძალიან უცნაური ძალიან საინტერესო ამ ბების ქალაქი ბულვარი ხო ამ ბების ამოუწყავი კიდობანია და იქ უამრავი რაღაც ხდებოდა ბულვარი არის ის ადგილი სადაც ვერ რაც სხვაგან ვერ ხდებოდა და ვერ მშღამდებოდა მშღავდებოდა ბულვარში იქ ითქმებოდა თავისუფლების იდეა, რომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ თავისუფლების და შემდეგ, სადაც აკაკი შემოდიოდა, სადაც კირილე ორთქიფანიძე შემოდიოდა, სადაც გიორგი შერვაშიძე, ნიკო ნიკოლაძე დეგენ შემოდიოდა, ბუნებრივი ეგ იხილებოდა თავისუფლების საკითხი და მე ბულვარშიდაც ვამბობ, რომ თქვა ივანე აბაშიძის ბაღი არსებობდა იმის წინ და ეს ბულვარი, იმიტომ შეიქმნა, რომ ივანე აბაშიძის სახელი დაერწმინათ. ქართველობისათვის, მაგრამ აკაკის და ამათი მეშვეობით გახდა. ხო და გახდა ეს ბულვარი უკვე ადგილი, სადაც შეიძლებოდა ქვეყნის ყველა საჭირო ბოროტო საკითხი განხილულიყო. და მე აი ვთქვა ამ რიონის პირად დასახლებას დაუბრუნდეთ. მე ძალიან ბევრი ამბავი რაც თქვა ისტორიულ დოკუმენტურ და მხატვრულ რაღაცებში ყოფილი ამ მხარეს უკავშირდება. უკავშირდება ფერმის ქუჩას, უკავშირდება გასასვლელ გზებს და რაღაცებს. Ну, ძირითადად მაინც ამბავი, როცა გაზეთში ქვეყნდება, ამბავი, როცა მემუარებში ცხადდება, ეს არის მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი. ძირითადად მაინც მეორე, როცა დროება გაჩნდა, მეორე, როცა მემუარების დაწერა დაიწყეს და რაღაცა. ახლა ფერმის ქუჩიდან მაგალითად ამბავია მოთხრობილი, ფერმიდან ქუჩიდან ქვევით და ფერმის ქუჩიდან ზევითო, ახლა ვერასდროს ვერ გაივლიო ღამე, იმიტომ რომ დახვდებიან ვიღაცები და გაგლახავენ და რაღაცა და აი თქვენ ნებიერძე ხართ და იკეთო ამაცინათო ჩარკვიანის სახლთან დახვდესო, დახვდნენ ვიღაცები. ჩვენ უკვე შეგვიძლია ვიგუმანოთ ზუსტად სად იყო ეს ჩარკვიანის სახლი. ჩარკვიანის სახლი ზევით იყო ნებიეროვის სახლი. ხო, და ნებიეროვის სახლისკენ გაიქცაო ის ადამიანიო, მაგრამ ნებიეროვის სახლის ქვემოთო და რიონის უკვე რო ჩამოდიხარ ფერმის ქუჩის ბოლოში ერთი ქალბატონის სახლია, რომელსაცო თქვა ძალიან ლამაზი ქალია და ძალიან ეტანებიან ეს ვაჟბატონები და რაღაცაო და ერთმანეთს ესე იგი ყველას მოტონდა ეს ქალბატონი, სიყვარულის კონსულს ეძახდნენ და ახლა ევროპელებისთვის თქვა უცხოელებისთვის ეს საინტერესო ამბავია და იქ მიდიოდნენ ქუთაისელი თქვა ისეთი შეღერებული ახალგაზრდები, თავადიშვილები, აზნაურები და არა მე მომწონდა იმას მოწონდა და ხანდახან ერთმანეთს თავყვას დაუნტრიეს და რაღაცა ხანჯლითაც ერთმანეთს გაიწიეს და რაღაც ეს არის ის რასაც ქუთაისის იმდროინდელი ცხოვრება რეკლავდა და მე-19 საუკუნის ამბები არეკლავდა. ამიტომ უნდა უთხრათ ჩვენ რო ჩავლია რა ვქვია ტურისტები რომ ეს იყო დუქნების ქალაქი კიდევ. დუქნები იყო ამ ქალაქში და იქ მე რო ვთქვი 1902 წელს არსებობდა ედიგაროვის, არსებობდა გიორგობიანის, ჭიჭინაძეების, ხდელ რეხვიაშვილების დუქანი. შეგვიძლია ამათი აღწერა თავიდან ბოლომდე. მე 1902 წელს არ გაჩნდა ცეცხლი. ხო, შესაძლებელია. ხო, აი ზუსტად შეგვიძლია ამათი თქვა მოძიება, დადგენა და უთხრათ რომ აი სერგეი მესხუწერია რომ ფილისის ერთ დუქანში რაც საქონელი იქნებოდა, მთელი ქუთაისის დუქნებშიო არ იქნებოდა იმდენი საქონელი. მაგრამ ერთი რამ ქუთაის დუქანში რომ ხარისხიანი საქონელი იქნებოდა, თბილისში 10 დუქანი უნდა მოგევლო, რომ იმნაირი ხარისხიანი რაღაც გეყიდა და შეგეძინა თბილისის დუქანში და ბუნებრივია, იქ მეტად აზიური იყო და ეს თქვა აზიურობა ნაკლებად იყო ქუთაისში და აქ მეტად იყო ეს განვითარებული. ას ყველაფერი ერთმანეთს, ახლა ჩვენ რო ამბობთ რომ ეს აუცილებლად უნდა აღდგეს და აგება, რა რო ამბობთ და ყველავე თანხმობთ, ეს ერთმანეთზე გადამული, აქ არ არის თქვა მარტო ამბავი, აქ არ არის მარტო გზა, აქ არ არის მარტო არქიტექტურა, ეს არის მთელი ქალაქის ცხოვრება. ქუთაისური სული რაშიც ტრიალებდა მე-19 საუკუნეში, რო დაანახო ადამიანს, ეს აუცილებლად უნდა იყოს. აუცილებლად უნდა მერე იმ შემაღლებაზე თქვა წაიყვანო რა მნიშვნელობა ქონდა იმ არქიელის ქუჩას და რა კი ვიძახით ჩვენ რომ უძველეს ქალაქია ქუთაისი რაღაცა. ადამიანი აუცილებლად კითხავს, როგორი იყავი ერთი საუკუნის წინ, როგორი იყავი 170 წლის წინ, როგორი ხიდი ქონდა 170 წლის წინ. გეტყვია. ხო და ეს აუცილებლად უნდა იყოს. ეს ხიდებიც მაშინ რა ქვია, პეტერბურგში და იმაში გადამზადებულა, პარიზში დამზადდა ხო და იქიდან ჩამოვიდა და ამიტომ ამბობ მე რომ ეს იყო დამოკიდებულება ქუთაისისადმი რომ ის უცხოური აუცილებლად უნდა გაქართულდეს და უნდა იქცეს
ქუთაისურად სულ და მით უმეტეს ქუთაისი იყო ქალაქი ყოველთვის რომელიც ევროპისკენ მიისწრაფოდა და ევროპა და ეს სული ხო მე ხშირად დამიწერია და ადრე ყოველთვის ამბობდი რომ აი მე რაბისთანაც ეს აღა დოკუმენტი ამის დამტკიცება არ შეიძლება მაგრამ მე ვამბობ რომ აი დაარქვეს თქვა ნიკოლოზის ხიდი თეთხიც დაარქვეს წითელი ხიდი მიხეილის ხიდი ორივე იყო მეფე ამაზე დიდი ადამიანი რუსეთის იმპერიაში არ არსებობდა. ორივე თქვა თვითყოფილი პირველი ადამიანი. ღმე ზევით იყო ღმერთი და ქვევით იყო ნიკოლოზი. ბაბაჭამას ხო ქონდა თავისი. ხო და აი შეღებეს თეთრად კი მაგრამ თქვა ვერ შეღებათ მაინც სხვა სახელს დაარქვეს. ქუთაისლებმა ამით გამოხატეს პროტესტი. რომ არ უწოდეს მას, არ ეძახდნენ მას. კი ეწოდა ოფიციალურად ყველაფერი. ეწოდა ოფიციალურად, მაგრამ არ ეძახდნენ და ეძახდნენ თეთრი. ეს არის ქუთაისური პროტესტის გამოხატულების ფორმა, იმიტომ რომ არ არის თქვა შეიძლება არ გამოვიდეს იგი არ იყვიროს, არ მაგრამ გამოხატა იგი იმ ტოპონიმში, როცა დაარქვა თეთრი ხიდი. გამოხატა იმ ტოპონიმში, როცა დაარქვა წითელი ხიდი და ხა. წითელი ხიდი ვინმეს თუ კომუნისტურ სახელწოდება ქონია, არა, არ იყო ასე წითელი ხიდი. სწორედ ამიტომ უნდა ვიცოდეთ ყველა ადგილის ისტორიული მნიშვნელობა და კიდევ უფრო მეტად დავაფასოთ ის. თქვენ ბატონო მერაბ ვითხარით რომ წერილიც კი დავწერეთ ამ საკითხთან დაკავშირებით. როცა ასეთი იმედიანი გახდა ამ ძველი ქუჩების ძველი უბნების აღდგენა კერძოდ ჩატუსებდან აი ძალიან ვარ ეს ბოლო პერიოდში როდესაც კი ბატონო 2020 წელს საოცარი წერილია ის არის ძალიან დეტალური და აკადემიაში კი ბატონო ქუთაისის ერთ ისტორიული ნაწილის ჩატუსხედიდან წითელხედამდე განაშენების ისტორიისათვის და აქ საკმაოდ ბევრი და საინტერესო დოკუმენტი ეს დოკუმენტები მაგალითად პირველად ქვეყნდება ეს საჭირო არქივში დაცული დოკუმენტებია და მაშინ დოკუმენტებიც გამოაქვეყნეთ თქვენ ამ პროექტს ეს დოკუმენტები გაგებინდა ასე ვთქვათ ერთგვარი წაშველობა იმ პროექტის მესურთათვის ვინც იწყებდა ისტორიული ექსკურსი სპეციალისტებისთვის ხო და რა თქმა უნდა თქვენი სურვილით ეს წაშველობა ხო რა თქმა უნდა რომ და მზათვად ნებისმიერ მაგრამ ინფორმაციისთვის თქვა თუ მოგაკითხათ მაშინ ვინმე რაიმე ინფორმაცია მიიღო კი იყო საინტერესო კი რა თქმა უნდა ჩვენ პირადი ნაცნობობა ამ საშუალებას გვაძლევდა კი გამაგალითად აქ მიწერია მე ქუჩას რიონის სახელი უწოდეს დღევანდელი წმინდა დავით და კონსტანტინეს ქუჩა გზის გაყვანის გაყვანისათვის ქტის ჩამოსაღებად გამოიყენეს 193 ფუთი დენთი დაახლოებით 3 ტონა და მოიგრა 1695 კუბური საზიანი დაახლოებით 14000 კუბური მეტრი კდე. ეს დღესაც კი ამის გაკეთება საკმაოდ მასშტაბურია და მასი ხო ეს ყველაფერი ხელით კეთდებოდა კონგვარი ტექნიკით ეს 1760 წელი. დიახ. ასეთი ფაქტი. კიდევ რა მნიშვნელოვანი დოკუმენტებია რომელიც თვლით რომ ძალიან კარგია რომ შემოჩა. კი ბატონო, აი იგივე ქალაქის განაშენიანების უფროსობა 1772 წლის ქუთაისის უბნების გეგმა. ეს არის ტოპოგრაფიული რუკები, ეს არის ფაქტობრივად ქალაქის განაშენიანება კვარტლების მიხედვით არის გამოტანილი. სამწუხაროდ ცოტაა გადარჩენილი, ჩვენთან სულ დაცული არის 9 ასეთი გეგმა, მინიმუმ 13 მაინც იქნებოდა, იმიტომ რომ ერთ-ერთის ნომერი უბნის ნომერი 13-ია. და გულსაწყოდია რომ არ არის დღემდე დანარჩენი მოღწეული არქივში ჩვენამდე არ შემოსულა. არის ფრაგმენტები ცალკეული სახლების ცალკეული სახლების პროექტებს დართული აქვს ადგილის სიტუაციური გეგმა. მიმდებარე ტერიტორია როგორც დღეს კეთდება არქიტექტურას როგორც დღეს არის მიღებული, ასე რომ მასალა გვაქვს იმისა რომ ეს გაკეთეს მაღალ პროფესიონალურ დონეზე. როგორაცაც თავის ძოზე ამ რამდენიმე წლისინა თავარია მონდომება აღდგენა შეიძლება თქვენ თვით ასე მოსახლეობა რომელიც ვქვათ აი ასე ენგრევათ ბინები როგორც 28 მარტს გაკეთებული სიუჟეტი იყო რომელიც ჩვენ ვაჩვენებთ გადაცემის დასაწყისში აი როგორც იმ ოჯახს დაემართა კი ბატონო თვითმართველობას გაყავს და ქირით უზრუნო მაგრამ თვითმართველობა არ იქნება ეს ქუთაისსაც შეუდაცხოფელი ქუთაისის ერთი წლის ბიუჯეტი არ აკუპა ამ პროექტს დღეს ამას ქალაქს თვითმართველობა ვერასოდეს ვერ დააგეთებს ქალაქს თვითმართველობა შეიძლება რაღაც ერთი საკითხი მოაწესო იგოს ამ უბანში მაგრამ ერთიანად ამ უბნის აღდგენა გამოდის ხოლმე ქალაქის ქუთაისის ბიუჯეტით
მას კიდეც შევასახლებთ სადმე და დავაკონსერვოთ საკითხი არ არ უნდა მოხდეს. ბატონო ეგუჯა, თქვენ აღნიშნეთ რომ არ უნდა შესაძლებელია ეს ადგილი აღფენის შემდეგ არამხოლოდ საცხოვრებლად იქნას გამოყენებული, ხო? საინტერესო თქვათ რაღაც სხვა ფორმა მომსახურების მოეძებნოს იქ ნებისმიერი თქვათ რაღაც ფართი რომელიც ხელახლა. რა თქმა უნდა, ასეთიც იყო, მე რა თქვა რომ ეს იყო სავაჭრო ქალაქიც იყო, სავაჭრო ადგილებიც იყო. ნოქავით სართულები თქვა დუქნები იყო, ზევით საცხოვრებელი იყო და. ახლა შეიძლება მაგე აუცილებლად უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ტურისტებსაც დააინტერესებს, სხვებსაც დააინტერესებს, ბევრი რამ შეიძლება იქ მოფიქრდეს და გაკეთდეს. თუ ჩვენ ვართ და ვამბობთ რომ ვართ კულტურული ქალაქი, ძალიან დიდი კულტურის ქალაქი, დიდი კულტურა ქონდა მე-19 საუკუნეში და მე-20-ის დასაწყისში და ის თვითმყანწელებიც ის ხვაბი რანვეც შემთხვევით არ გაჩენილა ცარიელ ნიადაგზე ტრიალ მინდოზე არაფერი არ ჩდება ბუნებრივია და ეს გამოიწვია იმან რომ გუთაიში ძლავრობდა სული რომელიც ყველა სულს თქვათ დედაქალაქისას გადაწონიდა და დედაქალაქის უპირველესი იქნებოდა დედაქალაქზე და ამიტომ აქ ბევრი რამის გაკეთება შეიძლება თვითონ მე ვფიქრობ რომ ხელისუფლება აუცილებლად უნდა დაინტერესდეს და ალბათ თუ ძალიან ცუდი იქნება რომ უცხოელებმა თქვა რაღაც რამოდენიმე წლით გააკეთონ და აიღონ და რაღაც მაგრამ აუცხოელები ძალიან დიდი ინტერესით შეხვდებიან ჩემი აზრით ამ საკითხს იმიტომ რომ ნებისმიერ ქვეყანაში თქვა ასეთი სანაპირო როგორიც არის რიონის სანაპირო არის მაქსიმალური ყურადღების ცენტრში და არის მაქსიმალურად დატვირთული და ჭიანჭველებით ესევა ტურისტები და ჩვენ რატომ უნდა ვიყოთ თქვა მხრივ ჩამორჩე რა თქმა უნდა და მაგალითად და თითქმის თავდაპირველი სახით შემორჩენილი თითქმის თავდაპირველი ხო ის თავდაპირველობა ის იძლევა საშუალებას რომ ისე თავდაპირველი სახით აღდგეს ხო ამ საშუალო თუ სურვილი გექნება აღადგენ ხო, მეტყვი, აი, დედებს ეს. უბრალოდ სახლის ვერავე ამოს რომ პროექტის არსებობს, მე ვერავის გამოდი მე სახლის პროექტი. როცა პროექტი არსებობს, უკვე არქიტექტორს აქვს ყველანაირი გზა გახსნის რომ დამთავრდა იქ. ყველანაირი დავეთახმები ერთდეს რომ ქუთაისელი კაცს ყოველთვის ჰქონდა ეს მაღალი ესთეტიკური გემოვნება. უკვე მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან როგორც მას ფული საშუალება ფინანსურად გაუჩნდა ჯერეთის სახელმწიფო თხოვდა მას რომ რაღაც არქიტექტურული პროექტის გამოყენებით, მაგრამ ყავდა ჩვენ ისეთ ქუთაისელებიც, რომლებიც არ ჯერდებოდა ქუთაისელი არქიტექტურის დონეს. და აი, ოდესიდან ჩამოქონდათ, თბილისიდან ჩამოქონდათ განსხვავებული, აი, გვასუმ წაიკითხა არქიტექტურისას, აი, რაც არ უნდა ეძიო ქუთაისის არქიტექტორთა ნუსხაში ამგვარებს ვერ ნახავ. ესე იგი რა ქნა? ან პოლონელია. ან დაიქირავა. Და ჩამოიყვანა პროექტი შეიძლება. იმიტომ რომ უნდა და ჩამოიყვანა და გააკეთებინა პროექტი. ხო, აი ესეც ქუთაისელი კაცს გემოვნებაზე მეტყვედებს, ხო? მას უნდა რომ ის ძალიან ლამაზად და ესთეტიკურად გამოჩნდეს ყველა. და იგი ვერაბ რო საკმაოდ ძვირი ღირდა ეს პროექტი. ძვირი, რა თქმა უნდა. საკმაოდ ძვირი. ხო, ჩეულებრივი სახლის აგების საშუალება. გადა შეულერო შეეძლო ერთ სახლი ისე აეგო თუ იმ პროექტს არ გააკეთებ მაგრამ ის მან იცოდა რომ ქონდა მას გემო ესა ყველაზე მეტად დამახასიათებელი ქუთაისე ისთვის რომ ის ყაზარმოშკი არ აშენებს და ყორეს კი არ აშენებს და ამოყურავს რაღაცა და რაღაცა არა იმიტომ რომ იმან იცის რომ აი ის ყველაზე მორგებული ყველაზე ლამაზი, ყველაზე დახვეწილი, რომ იქნება იქ სულიერ სიმშვიდეს იგზნობს და ეს მის გემოვნებაზე მეტყველებს. და განსაკუთრებით მომხიბვლელი არის, როდესაც გახედავ ამ სანაპიროს, ის აივნები, რომელიც ამსახებს ამ მაგალინები რო დაიკარგოს, ეგ იქნება ძალიან დიდი დანაშაული. და
აი კიდევ ამ სახლებმა მე ისე დაემკვიდრა ხლობეს კიდე ის ქონდა სახლისადმი სიყვარული იმასაც კი გამოიხატებოდა რომ მას იამაყებოდა იმას კი ადეთყოდნენ ახლა რომ ეს კაც თბილისის ქუჩაზე ცხოვრობს და არა იცოდნენ იქ რომ ის თქვა იყო ნინოს სახლი ერგუჯას სახლი და ასე შემდეგ უკვე სათითაოდ პიროვნებების მიხედვით ისეც აგეთებდა უნდოდა რომ მისი სახლი ასე ამხნევაც გამოსათ სათქმელი ყოფილიყო საჩვენებული ყოფილიყო და მის არაფერს არ შურებდა დიახ უმეტესობა შეძლებული რა თქმა უნდა მას იხერხებდა ზოგი ქოხებშიდაც კი ცხოვრობდა მაგრამ აი ვინც აი ეს ქალაქის ცენტრი და ასე თქვი მოშენებული აი მეორე ნახევარ მე-13 საუკუნისა და მე-20 საუკუნისა ასეთმა ბევრმა ასეთმა შენობამ დაამშვენა. აი ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, ბევრი პრობლემაა დღეს მსოფლიოში, პანდემია ქვეყანაში, ეკონომიკური კრიზისი, ძალიან ბევრი პრობლემაა, ბევრი საკითხია გადასაჭრელი, მაგრამ ასეთი თემები რამდენად მნიშვნელოვანია ასევე მიუხედავად იმისა, რა პერიოდშიდაც გვიწევს ცხოვრება და რამდენად მაინც წინა პლანზე გადმოსაწევია ქალაქისთვის და რამდენად ყურადღება მისაქცევია. შეუძლია ასეთ საკითხს თქვა რაღაც დროში გაჩერდეს, მოიცადოს. რა თქმა უნდა, ჩვენი ისტორია ფაქტობრივად ბომბების ისტორია არის კარგი გაგებით. ხომ, ჩვენ მშვიდობიანი პერიოდი რამდენი წელი ქონია. აი გადავხედოთ, აი იქნებოდ მე-20 საუკუნეში, განსაკუთრებით მე-20-მდე, მე-19-მდე, მე-18-მდე. აი ორი სიტყვით გეტყვით, აი როცა მე-18 საუკუნეში 1760 წელს თურქთაგან გათავისუფლდა ხო ქუთაის დაიწყო ქალაქის განაშენიანების მოშენების საოცარი აღმასვლა სწრაფი მაგრამ 1810 წელი მოვიდა ახალი ხელისუფლება დამპყრობელის ხელისუფლება და ეს პროცესი შეჩერდა 40 წელი ახლა პირდაპირ 70 წელს ხო მიადგებოდნენ 10 წელი მოვიდა ახალი ხელისუფლება დაიწყო მან თითქოს რაღაცების გაკეთება და შეხვდა წინააღმდეგობა ხომ იმედეთ საჯადობა 800 წლების შეჩერდა ეს პროცესი შემდეგ გავხდი საგუბერნიო ცენტრი დაიწყო აღმავლობით და როცა დღევანდელი პირველი საშუალო საჯარო სკოლა შენდებოდა მაშინდელი კლასიკური გიმნაზია დაიწყო უცბად რუსეთ-თურქეთში და სასკოლო გამზადებული შენობა იძულებული ვიყავით გადაკეთებული იძულებულიდან გადაეკეთებიათ ჰოსპიტალად ნაზარეთად ხო გავიდა ცოტა კიდე 1-20 წელი კიდევ ახალი ომი ხომ და კიდევ ეს პირველი მსოფლიო ომის ქუთაისში რამოდენაშიში გადაიტანა და სამი რევოლუცია გადაიტანა ხო ბოლო-ბოლო მე-20 საუკუნეში ქალაქმა და ყველა ეს ეს ხოლოდ რაღაცა მომენტში აჩერებს ხოლოდ აყოვნებს რაღაცა პროცესს მაგრამ ამ პროცესის შეჩერება საბოლოოდ მაინც არ მოხდება. მე სტატისტიკას მოგახსენებ, აი პირველი მსოფლიო ომი ძალიან მტკივნეული იყო მაშინდელი საქართველოსათვის და თუ ქუთაისში წინა წლებში შენდებოდა საშუალო წელიწადში 40-50 კარგი სახლი, აი 10-ზე დავიდა პირველი მსოფლიო ომის წლებს ეს 14-დან 20-მდე ფაქტობრივად მე საბჭოთა ხელისუფლების დამყარების პროცესში რა შენდებოდა. აი როგორ დეგრადაცია განიცადა შემდეგ არქიტექტურმა პირველი 10 წელიწადი 20-იან წლებში აგებული ქუთაისის კარგი შენობა მithumetes სკოლა იყო არქიტექტორების ისა და ერთ ვიწრო გამოცვლილად რაც მოხერხდა აი საგრანაჟო შენობა როა აი იმას რომ გაგრძელებს შეიძლება ვიფიქრო ეს ალბათ მე-19 საუკუნის შენობა არა და იმ დიდმა არქიტექტორმა რომელმაც ძალიან კარგად იცოდა არქიტექტურა შექმნა 1930-იან წლებში ისეთი გამორჩეული შენობა და რამდენიასაც შეიძლება ვთქვათ. ასე რომ საკითხი შეიძლება დაყუნდეს, მაგრამ ის საბოლოოდ მაინც გააკეთება ამიმედით მინდა ჩვენ თანახალხებებიც ამიმედით ცხოვრობთ. ბატონო გუჯა, თქვენ რას დაამატებთ? მე იმას დავამატებდი, რომ ეს აუცილებლად გაკეთება და აუცილებლად გასაკეთებელია და ნუ ალბათ მოვა დრო შესაძლებელია მართლაც პანდემიით იყო გამოწვეული, შესაძლებელია სხვა რაღაც მიზეზები იყო, ჩვენ ახლა მაგ მიზეზებს ძენასთან დავიწყოთ, მაგრამ მეტი რამ ცხადია, რომ აი ყველა ვერაფერი განვითარებას ვერ შეაჩერებს. ვერაფერი, თქვათ, იმ აღდგენის სურვილს ვერ შეაჩერებს. აგერ ბატონმა მე რამ ძამძანა, როგორ თქვათ, შეყონდა სახლების მშენებლობა, როგორ გაჩერდა
ჩვენ ამ ხრივაც უნდა შევისწავლოთ. ვთქვათ, რა მოგცა, რუსებ რა ზიანი კი არა, რა უბედურება მოიტანა რუსეთის იმპერიამ საქართველოსთვის და ის რომ ვთქვათ, მშვიდობიანობის პერიოდში 50 სახლი შემდებოდა და მერე 10-იც კი და რამდენი ადამიანი, რამდენი ჩვენი თანამოქალაქე შეეწირა მათ ომებს, თორემ ის საქართველოსთვის ომი არც ერთი არ ყოფილა, ხო, რუსეთის იმპერიის ომები და ამ პერიოდში შენდებოდა ეს ადგილები, აღა 1860-იან წლებიდან არის აქ დასახლებები გაჩენილი და ამათ ამ ზოგიერთ სახლ შეიძლება 1867-68 წლების რუსეთ-თურქეთის ომი ახსოვს და რაღაცა მერი აკეთა პერიოდი და რაღაცა და ხო ეს აუცილებლად არის ისტორია და აუცილებელი გასაფრთხილებელი სახლები პირიქით ყველა ფაქტი უნდა იყოს აუცილებელი ყურადღების ცენტრში, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს მისი კონსერვაცია, რომ მერე უფრო თავში ხელების ტყვამ არ მოგვიწიოს, რომ აი ჩვენ ბევრი რამ დავაზიანეთ და ახლა სრულყოფილად არ ხდება. ხო, რა თქმა უნდა, ყოველი დღე და ყოველი თვე და ყოველი წელი უფრო გააძვირებს მის საბოლოო აღდგენას. არადა ყოველი დღე მერე აღდგენის, მერე ყოველი თვე და ყოველი წელი მომგებიანი ექნება. აუცილებლად. დიდი მადლობა, ჩვენ ვისაუბრეთ რიონის პირად დასახლებაზე, ქალაქში არსებულ ყველა მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით. ამზადებთ გადაცემებს, რომელსაც ამზადებს ნედის პროექტის ფარგლებში ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან თანამშრომლობით ჩვენი ტელევიზია. მერაბ კეზევაძე, ქუთაისის ცენტრალური არქივის დირექტორი, ისტორიკოსი იყო ჩვენი სტუმარი სტუდიაში დღეს და ბატონი ელგუჯა თავბერიძე მწერალი. მადლობა თქვენ, რომ გვესტუმრეთ. მადლობა. შევხვდებით აუცილებლად მომდევნო ქუჩაში. დიდი მადლობა.